მშენებლობის ერთ-ერთი პიონერი, რომელმაც უდიდესი წვლილი შეიტანა ავიაციის განვითარებაში და ისტორიაში შევიდა როგორც გამანადგურებლების მეფე. ავიაკონსტრუქტორ ალექსანდრე ქართველიშვილს მსოფლიო დიდი ქართველის სახელით იცნობს. ალექსანდრე ქართველიშვილი 1896 წელს თბილისში დაიბადა. ის ბავშვობიდანვე დაინტერესდა თვითმფრინავებით, რაც იმ დროისათვის საკმაოდ უცნაური იყო, ვინაიდან მაშინ ავიაციის ისტორია ჯერ კიდევ იწყებოდა. 1919 წელს დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობამ ნიჭიერი სტუდენტი პარიზში ერთადერთ საავიაციო სასწავლებელში გააგზავნა. ალექსანდრე პარიზში დედასთან ერთად გაემგზავრა, მამა და დაკი საქართველოში დარჩნენ. ალექსანდრე სწავლის შემდეგ სამშობლოში დაბრუნებას აპირებდა, თუმცა 1921 წელს საქართველოს გასაბჭოებამ ავიაკონსტრუქტორის გეგმები სამუდამოდ შეცვალა. დარჩა პარიზში, მან დაამთავრა ორი სხვადასხვა ფაკულტეტი, დაამთავრა ავიაინჟინერია, შემდეგ ელექტროობა დაამთავრა. მისმა თვითმფრინავმა 1924 წელს საფრანგეთში მსოფლიო რეკორდიც კი დაამყარა სისწრაფეში. ცნობილმა ამერიკელმა მილიონერმა ჩარლზ ლევინმა ალექსანდრე ქართველიშვილი ამერიკაში მიიწვია და წარმოუდგენელი იდეის განხორციელება სთხოვა. ასე შეიქმნა ბიძია სემი, პირველი სამგზავრო თვითმფრინავი, რომელმაც ატლანტიკის ოკეანე შეუსვენებლად გადაიფრინა. 1911 წელს ალექსანდრე ქართველიშვილი ხვდება ალექსანდრ სევერსკის. სევერსკი დაბადებული და გაზრდილი თბილისში, ავლაბარში. ეს ორი თბილისელი ერთმანეთს შეხვდა და მათ შეხვდნენ სევერსკი Aircraft Corporation. პირველი წარმატებული თვითმფრინავი აწარმოა 1935 წელს, P-35, რომელიც პირველი სამხედრო თვითმფრინავი იყო ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ავიაციის ისტორიაში, რომელიც ექსპორტი განხორციელდა. კომპანიას მალე სახელი შეეცვალა და Republic Aviation Corporation დაერქვა. ქართველიშვილი კი ვიცე-პრეზიდენტი და მთავარი ინჟინერი გახდა სიცოცხლის ბოლომდე. მსოფლიო ავიაციაში შექმნა ეპოქა. პრაქტიკულად მის სახელს უკავშირდება 14 სხვადასხვა თვითმფრინავის მოდიფიკაცია. P-47, რომელსაც უწოდებდნენ მეორე მსოფლიო ომის ხერხემალს, მსოფლიოს ისტორიაში ყველაზე მეტი შეიქმნა P-47, 15600 თვითმფრინავი იქნა ნაწარმოები. P-47 ისევე როგორც შემდგომში შექმნილი მოდელები F-84 და F-105 მეხთა სერიას ეკუთვნის და მთავარ დამტყმელ ძალას წარმოადგენდა სხვადასხვა ბრძოლებში. აშშ-ს ავიაციისა და ნატო-ს შეიარაღებაში ეს თვითმფრინავები შევიდა როგორც ძირითადი გამანადგურებელ ბომბდამშენები. მისი ბოლო თვითმფრინავი, ეს უკვე მას მარტო არ შეუქმნია, ის ამ თვითმფრინავზე მუშაობდა როგორც საპატიო ინჟინერი. 10 მართლაც განსაკუთრებული თვითმფრინავია, იმიტომ რომ დღემდე 1970-იანი წლების მოდიფიკაცია დღემდე სერვისშია ნატოს ოპერაციებში, ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო საჰაერო ოპერაციებში, ეს იქნება ავღანეთში, ერაყში თუ ნებისმიერ სხვა ცხელ წერტილში. 10 ყოველთვის გამოიყენება. თვითმფრინავები სულ ამ თვითმფრინავებით შეყვარებულები არიან ამ თვითმფრინავზე. ამერიკული პრესა ქართველიშვილის შესახებ ხშირად წერდა. გასაბჭოებულ საქართველოში კი მის შესახებ არავინ არაფერი იცოდა. ალექსანდრეს საქართველოში დარჩენილ ოჯახის წევრებთან კონტაქტი თითქმის არ ჰქონდა. ყველა სამხედრო საიდუმლოება იცოდა პრაქტიკულად ამერიკის შეერთებული შტატების. პირდაპირ ეკრძალებოდა მის თანამემამულეებთან ხშირი ურთიერთობა. ის კი არა, ბატონი პეტრე ხვედელიძე, ცნობილი ჩვენი ქართველი ემიგრანტი, მიყვებოდა, რომ ალექსანდრესთან რომ მივსულიყავითო, ორკვირიანი შემოწმება უნდა გაგვეულო, სანამ მასთან მივიდოდო და არ გვეპატიჟებოდა, იმიტომ რომ ერიდებოდა ჩვენი შეწუხებაო. მიუხედავად იმისა, რომ ქართველიშვილს ხშირად როგორც რუს ისე მოიხსენიებდნენ, ის უდიდესი ქართველი იყო. ამბობენ, რომ მან ვეფხისტყაოსანი ზეპირად იცოდა და ძალიან უყვარდა ქართული ფოლკლორი. ის ქართული ასოციაციის წევრი იყო, რომელსაც სიცოცხლის ბოლომდე აფინანსებდა. დიდი ქართველის შესახებ ინფორმაცია ამერიკის სხვადასხვა არქივებიდან დოკუმენტალისტმა რამაზ ბლუაშვილმა დიდი შრომის შედეგად შეაგროვა. აი ამ ადამიანის სახელმა მე გამიგო კარები პენტაგონში, გამიგო სამხედრო საჰაერო ძალებში. სად აღარ მოხვდი, ვის აღარ ვესაუბრე. რაც თავარია, ალექსანდრე ქართველიშვილმა მიმიყვანა ნასაში. ბევრი ძიების შედეგად რამაზ ბლუაშვილმა ლონგ-აილენდზე ალექსანდრე ქართველიშვილის საფლავსაც მიაგნო. წარმოუდგენელი ჩემთვის დღე, როდესაც მივედი სასაფლაოზე, ვნახე საფლავი, რომელსაც ძალიან დიდი ასოებით ეწერა მხოლოდ ერთი სიტყვა: ქართველი.
ავიაკონსტრუქტორი 77 წლის ასაკში გულის შეტევით გარდაიცვალა. ის ბოლო დღემდე Republic Aviation Corporation-ში მუშაობდა. ინჟინერს მიღებული აქვს აშშ-ის მეცნიერების ეროვნული მედალი. ის იყო მრავალი საერთაშორისო საავიაციო საზოგადოების წევრი და არაერთი უნივერსიტეტის საპატიო დოქტორი. ამერიკელები ამაყობენ ალექსანდრე ქართველიშვილი და ის კაცი გვარად ქართველი იყო. პირველ რიგში ალბათ ჩვენ უნდა ვიამბო. ალექსანდრე ქართველიშვილს შვილები არ დარჩენია და სამშობლოშიც არასოდეს დაბრუნებულა. ავიაკონსტრუქტორმა მთელი ცხოვრება საყვარელ საქმეს მიუძღვნა და ავიაციის ისტორია სამუდამოდ შეცვალა.